გზაზე მოძრაობისას გვხვდება სხვადასხვა საგზაო ნიშნები, რომელიც არეგულირებს მოძრაობას. ეს საგზაო ნიშნები შეიძლება იყოს ძირითადი, ესე იგი სტაციონალურად დაყენებული, ან დროებითი. როდესაც ძირითადი და დროებითი საგზაო ნიშნის მოთხოვნები ეწინააღმდეგება ერთმანეთს, ხელმძღვანელობთ დროებითი საგზაო ნიშნით. კითხვაში გვაქვს: თუ გზაზე საგზაო მოძრაობის მწარმოებელი ორგანიზაციის ავტომობილზე დაყენებული დროებითი საგზაო ნიშნის მოთხოვნები ეწინააღმდეგება იმავე გზის მონაკვეთზე სტაციონალურად დაყენებული საგზაო ნიშნის მოთხოვნებს, ძღოლი ვალდებულია შეასრულოს, რა თქმა უნდა, საგზაო სამუშაოების მწარმოებელი ორგანიზაციის ავტომობილზე დაყენებული დროებითი საგზაო ნიშნის მოთხოვნები. სწორი პასუხია მეორე.